Նիկոլոս Բարատաշվիլի, Ցիսափերս. Ցիսափերս, լուրջ սափերս, პირველად քმնილ սափերս და არ ამქვეყნიერს, სიყრმითგან ვეტრფოდი. Და ახლაც, რო სისხლი მაქვს გაციებული, ფიცავმე, არ ვეტრფო აროდეს ფერსა სხვას. თვალებში მშვენიერს, ვეტრფი მე ცისაფერს, მოსრული იგიცით გამოგთის სიამით. Ფიქრი მე სანატრი მიმიწევს ცისაქეთს, რომ ეშხით დამდნარი შევერთო ლურჯ საფერს. მოვკვდები, ვერ ვნახავ ცრემლსა მე მშობლიურს, მის ნაცვლად ცა ლურჯი დამაფრქვევს ცვარს ციურს. Самарес чем сарос гарс нисли моецвас, игица шестирос циагма лурчсацас.